ახლა კი პირდაპირ ეთერში ხედავთ პარლამენტს, სადაც მოქალაქეები შეჭრას ცდილობენ. ჩვენ მასალას ამ წუთებში ვიღებთ. რამდენიმე წუთის წინ გადაღებული კადრები, კადრში თქვენ ხედავთ, რომ მოქალაქეები ცდილობენ პარლამენტში შესვლას, თუმცა მათ სამართალდამცველები ამის საშუალებას არ აძლევენ. მედიისთვის საკმაოდ რთულია მუშაობა. რამდენიმე გადამღები ჯგუფი მუშაობს პარლამენტში და პარლამენტს გარეთ. ეს არის ერთ-ერთი გადამღები ჯგუფის მიერ გადაღებული კადრები.